რაც ზვარი და ის არის საქონელი წემს გითხეთ ვინ არის თქვენი ზურზე გაჩერებული აქ აურობას ამობენ რო ქოჩა არის ვალელი და იქაც რაც შაბანიბელში არის ზვარი და საქონელი კიდევ ათასებით არის იქაც ამობენ რო ჩვენი ზურგი არის ვაჟა ჩიტაშვილი წემსები ეგრე ამობენ ვინ ჩამოიყვანა ჩიტაშვილმა ორი დღეს შეუთვლით რომ წაიყვანოს თავისი ზვარი ორი დღეს თუ არ წაიყვანს ორი დღის მერე კიდე შევიკრიბოთ აქ და მე რეაგირებას მოახდენ და ხვალე უკვე ეს ფარა აღარ იქნება ეს მეორე ფარა ესა დიდი შეღავათია თქვენთვის იჯარის მიღმა 10-ჯერ მეტი ტერიტორია დაიკავა და იქიდან მოაშორა მიდი გაღაფარო და